you. Awesome job. Thank you. Did you know the bucket? Watch out. მნიშვნელოვანია გვახსოვდეს არა მარტო ვასილი, რომელმაც თავის სიცოცხლე შესწირა, არა მარტო მისიას, არამედ ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. ასევე თითოეული ადამიანი, რომელმაც მისიაში თუ ქვეყნის დაცვისთვის თავის სიცოცხლე გაწირა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, რამხელა საქმე არის ეს და რამდენად დიდ და მნიშვნელოვან საქმეს ემსახურება თითოეული ადამიანი. ჩემთვის დიდი პატივი იყო ვასილ ყურჯანიშვილის სახელობის მარათონში მონაწილეობის მიღება. ჩემთვის ორმაგაცაც ხარულო, რადგან გავედი საპრიზო ადგილზე და ჩვენ ბიჭებს ყოველთვის გვემახსოვრება ჩვენი საერთო.